Și acaua. Aici se ia în practic ulei. Soane de admirația, da, aici ne facem. Au nela, rabuki. ჯამაძების ოჯახი არის მრავალშვილიანი ოჯახი, 4 შვილი ყავთ. ჰემოფილიით არის ერთ-ერთი მცირესკოლანი ბავშვი. დაავადებული, რის გამოც აიქ ეს სესხი, $1500 და სამწუხაროდ სიგარების ზღვარსფევით არიან და ვერ მოახერხეს ამ ფულის შეტანა და არც საკრედიტო ორგანიზაციამ არ მისცა უფლება, რომ გაეგრძელებინათ და აღმოჩნდნენ ასე აბსოლუტურად დაუცველები, აბსოლუტურად იგნორირებულები ყველასგან და ჩვენ საზოგადოებამ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რაღაცნაირად იქნებ მივეხმაროთ ამ ოჯახს. თავისი პრობლემების მიზეზი არის ის, რომ ბანკები კრედიტს გასცემენ ოჯახებზე, რომლებიც არიან გადახდის უნაროები და შემდეგ ასე ვთქვათ ართმევენ ბინებს. რეალურად ეს არის ყაჩაღობა ჩემი აზრით და არ შეიძლება ასეთი რამ ხდებოდეს. ჰემოფილი დაავადებულ ბავშვს უნდა მიხედოს სახელმწიფომ, უნდა არსებობდეს სოციალური პოლიტიკა საქართველოში და ასეთი პრობლემები აღარ იქნებოდა საერთოდ. ფიზბოლოს იგეგმება საქმემოქმედო კონცერტი დახვით ერთ კვირაში ამბავს და იქნება შარკატაკი ჯგუფი, იქნება ჯანკი, სავარაუდოდ მაიმანკი და ლენდმარკი. და იქნება ჩემი სახაც ასევე. სინამდვილეში ეს ერთჯერადი დახმარება ერთი დღით და ორი დღით გაუადვილებს ამ ადამიანებს ყოფას. სისტემური დაზღვევა, სისტემური მუშაობა, ამმართულებით გაცილებით უფრო პროდუქტიული იქნება ჩემი აზრით და ეს ასე უნდა იყოს რეალურად და ამას სახელმწიფო უნდა აკეთებს.